პრეზიდენტის შეგინება 45 წლის მამაკაცს შესაძლოა სიცოცხლის ფასად დაუჯდეს. სააკაშვილის უცენზურო სიტყვებით მოხსენიების გამო დაკავებული პირი რეანიმაციულ განყოფილებაში მოხვდა. პოლიციის პიკაპი, რომლითაც გადაჰყავდათ თვითმხილველთა, თქმით გადაჭარბებული სიჩქარით მოძრაობდა და საჩხერე ჭიათურის გზაზე ამოტრიალდა. თავად პოლიციელები მსუბუქად დაშავდნენ, ხოლო მათ მიერ დაპატიმრებული ემზარ გოგოლიძე კი თავისა და ხერხემლის ტრავმებით მძიმე მდგომარეობაში საავადმყოფოში მოხვდა. გოგოლიძის აყვანამდე პოლიციამ პრეზიდენტის შეგინების ბრალდებით კიდევ ორი ახალგაზრდა დააკავა, მათ პატიმრობა უკვე შეუფარდეს. საჩხერის საავადმყოფოს რეანიმაციაში მყოფი ემზარ გოგოლიძე სწორედ იმ პოლიციის პიკაპში იჯდა, რომელიც საჩხერე ჭიათურის გზაზე ამოტრიალდა. სამართალდამცველებს ის საჩხერიდან ჭიათურის დროებითი მოთავსების იზოლატორში გადაყავდათ. პრეზიდენტის უცენზურად მოხსენიებისათვის დაკავებული 45 წლის გოგოლიძე კი ძიმე დაზიანებებით საჩხერის საავადმყოფოს რეანიმაციაში მოათავსეს. პრეზიდენტის უცენზურად მოხსენიებისათვის დაკავებული 45 წლის გოგოლიძე ავარიის შემდეგ ძიმე დაზიანებებით საჩხერის საავადმყოფოს რეანიმაციაში მოათავსეს. დაესვა დიაგნოზი ქალატვინის დახურული ტრავმა, თავის ტვინის შერყევა, ხერხემლის დახურული ტრავმა, ზურგის ტვინის დაშეშილობა, გულგედის და მუცლისურის დახურული ტრავმა. მის შემდეგაც პაციენტი მოთავსდა რეანიმაციაში შემდგომი მკურნალობისა და დაკვირვების მიზნით. ემზარ გოგოლიძე სამართალდამცველებმა ხულიგნობის ბრალდებით დააკავეს. საჯელი კი ჯერ არ შეუფარდებიათ. თუმცა მის მეგობრებს ბაჩო მაჭარაშვილსა და ლერი მიხეილიძეს უკვე მიუსაჯეს 20 და 40 დღიანი პატიმრობა პრეზიდენტის გინებისათვის. საქმის გამოძიება დამთავრებული არის, შეკერეს საქმე რეალურად. იმის მაგივრად, რომ რეალობა ყოფილიყო აღწერილი საქმის მასალებში, აღწერილი არის აბსოლუტურად სხვა რამ. მათ არ აწყობდათ, რომ დაფიქსირებულიყო, რომ ერთ-ერთმა ამ ჯგუფში მყოფმა ამ ადამიანებიდან უკმაყოფილება გამოხატა პრეზიდენტის მიმართ და ამის მაგივრად დაჟილები არიან იმ მიზეზით, თვითონ მათ შეურაცხყოფა მიეყენეს გვარდიელებს. ინციდენტი ორი დღის წინ საჩხერის სამხედრო ბაზასთან მოხდა. სამი მამაკაცის ყურადღება ჯარისკაცების ვარჯიშმა და შეძახილება მიიქცია. ის შემდეგაც ერთ-ერთმა მათგანმა ჯარისკაცები და პრეზიდენტი სააკაშვილი უცენზურო სიტყვებით მოიხსენია. თვითმხილველების თქმით, მამაკაცები ნასვამები იყვნენ. იქ მე შეურაცხყოფაც იყო, სიკვდილის შეურაცხყოფაც მარტივად არ ყოფილა და აი გადაარჩინა თემური მიმღეს ჩემი მეუღლე ცემას, რომ გაეჩერებინა მანქანა, ალბათ ეს ინციდენტი ასე არ დასრულდებოდა. სამართალდამცველებმა ისინი იმავე საღამოს დააკავეს და პირდაპირ სასამართლო პროცესზე წაიყვანეს. ჯარისკაცებისა და პრეზიდენტის უცენზურო სიტყვებით მოხსენიება მხოლოდ მიხეილიძემ აღიარა. ავტოავარიის შემთხვევის ადგილზე ყვალი და ნაავარიები პატრულის ავტომანქანას სასწრაფოდ გააქრეს, ისე რომ რამდენიმე წუთში ადგილზე მისულ მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს მიწაზე მხოლოდ ძლიერი მუხრუჭის შედეგად დამჩნეული ყვალი დახვდა.